მოგესალმებით პარიზიდან, დღეს 12 თებერვალია 2026 წელი. ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად მიდის. მივმართავ ბიძინა ივანიშვილს და ვთავაზობ მისი და მისი ოჯახის გადარჩენის შანსს. მისმა კეთილმოსურნეებმა კეთილი ნებით მომისმინეთ და სიტყვა-სიტყვით გადაეცით, რომ არავის არ უნდა მაგის წარწყმეტა და მაგის გვამის დაწვა. შემდეგი პირობებით, ესე იგი, ყველა ადმინისტრაციული და არაადმინისტრაციული სამსახურის თანამშრომლებმა წარმოადგინონ ავადმყოფობის ისტორია, ფორმა 100. არიან თუ არა დაავადებული აი ინფექციით, სპიდით. დადებით შემთხვევაში დაუყოვნებლივ შეუჩერდეთ უფლებამოსილება და გადაიხედოს მათი ყოველი გადაწყვეტილება თუ განაჩენი. მეორე, დაუყოვნებლივ განთავისუფლდეს ყველა თავისუფლება აღკვეთილი პატიმარი. მესამე, ბიძინა, ბოლო თეთრამდე შენი ქონება გადაეცი სახელმწიფოს და მოითხოვე შემწეობა. მეოთხე, დაინიშნოს ხელახალი არჩევნები ამა წლის 9 აპრილამდე. ეს ერთადერთი შანსია, რომ არ მიყვე დანარჩენ სატანებს და შენი ცხედარი არ ჯიჯგნონ ცხოველებმა და არ მოყვეს შენი მთლიანი ივანიშვილების გვარი. გადაწყვეტილება საბოლოოა და გასაჩივრებას არ ექვემდებარება. თქვენი მონამორჩილი ირაკლი ზაქარიაძე. ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ.